როგორც მთელ საქართველოში, ასევე ჩვენთან გავრცელებულია უმუშევრობის პრობლემა და ამის გამო ბევრი ადამიანი მიგრაციაზე მიდის სამუშაოდ. ძალიან ბევრი სოფელია, საიდანაც მამაკაცები მიდიან საზღვარგარეთ სამუშაოდ და სოფლებში ძირითადად სოფლის მეურნეობით არიან დაკავებული ადამიანები და ამაკ პერიოდში 7-8 თვის განმავლობაში ქალებს უწევთ მძიმე საქმეების გაკეთება, როგორიცა მინდორებში მუშაობა, ცხოველების მოვლა და ასე შემდეგ და ეს ძალიან დიდი პრობლემაა ჩვენთვის, იმიტომ რომ ქალები ბევრს მუშაობენ და კაცებიც მძიმე საქმეებს საზღვარგარეთ აკეთებენ. ეს პრობლემა არამხოლოდ დიდებს, არამედ ახალგაზრდებსაც. მაგალითად ჩვენ ეხლა ვსწავლობთ უნივერსიტეტებში, მაგრამ რომ ჩამოვიდეთ, მერე არ ვიცით რა იქნება, გვექნება თუ არა სამუშაო ადგილი. სტუდენტები მიდიან თბილისში სასწავლებლად და იქ უწევთ სხვადასხვა პრობლემის გადაჭრა, მაგალითად როგორიც არის საცხოვრებლო ადგილის ნახვა, ბინის ქირის გადახდა გვიწევს იქ, ასე კიდევ სხვადასხვა პრობლემებს ვაწყდებით დასაქმების მხრივაც. თუ კი გვინდა რომ სწავლასთან ერთად სადმე დავიწყოთ მუშაობა, აქ ხომ ძირითადად ეთნიკურად სომეხი მოსახლეობაა და ენობრივი ბარიერის გამო უფრო ხშირად უპირატესობა ენიჭევათ ქართველ სტუდენტებს. ძირითადად ის ახალგაზრდები, რომლებიც 1+4 პროგრამით მიდიან სასწავლებლად, ვთქვათ, ირჩევენ საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებს, რაღაცა პერიოდის შემდეგ იძულებულები ხდებიან, რომ გადავიდნენ, ვთქვათ, ან რუსეთში, ან სომხეთში სასწავლებლად. ძირითადი პრობლემა მათი გადინებისა, ეს არის დასაქმება. ბოლო რამოდენიმე წელია ახალგაზრდები ირჩევენ არა ქართულ უნივერსიტეტებს. მიდიან სასწავლებლად რუსეთში და სომხეთში. ძალიან წვავე დგას ეს ყველა ინფრასტრუქტურული პრობლემა ამჟამად სოფლებში. რაც შეეხება წყალს, რაც შეეხება გაზს და გზებს საერთოდ. და კიდევ ერთი ძალიან წვავე პრობლემაა ახალგაზრდებისთვის, ჩემი აზრით, ეს ტრანსპორტი. იმიტომ რომ არ არის ტრანსპორტი ქალაქამდე, ასე რომ ვთქვათ, ან არის ძალიან იშვიათად დადის ეს ტრანსპორტი, რაც ძალიან ხელს გვიშლის, რომ სოფლის ახალგაზრდები უფრო მიიღო მონაწილეობა სხვადასხვა პროგრამებში, გააქტიურდნენ, ასე რომ ვთქვათ. ჩვენი სოფელში კიდევ არის პრობლემა კაზინოები. სოფელში და ქალაქებში, იმიტომ რომ სოფლის ახალგაზრდებიც აქ არიან. და ახალქალაქი არის პატარა ქალაქი, მაგრამ 6-7 კაზინო არის და რადგან ახალგაზრდა სხვა საქმიანობა არ აქვს და მუშაობაც არ არის, ის შეიძლება რომ სესხიც აიყოს და კაზინოში კაზინო ითამაშოს. რაც შეეხება წყალს, ესეც პრობლემა არის, იმიტომ რომ ვიცით, რომ დღესდღეობით არის ისეთი სოფლები, სადაც 3 თვის განმავლობაში საერთოდ არ არის წყალი ზაფხულში ძირითადად. ამუშავებს გლეხი მიწას, ღებულობს თავის, ვთქვათ, პროდუქციას, მაგრამ მისი გასაღება ვერ ხდება. ამიტომ მიგრაცია ძალიან დიდია და საერთოდ იმის გამო, რომ გავიდნენ რუსეთში სამუშაოდ, უხდებათ მოქალაქეობის დატოვებას. მოსახლეობას მოთხოვნა არის ის, რომ უფრო გამარტივდეს, ასე ვთქვათ, ორმაგი მოქალაქეობის მოპოვება. დღევანდელი კანონმდებლობებით ეს არის გამოცდის ჩაბარება ქართულ ენაზე. როგორც ვიცი, 200 კითხვისგან შედგება, ან ტესტია 200, და ესეც ძალიან დიდ პრობლემაა. ამ პრობლემის ერთ-ერთი მიზეზი არის ენობრივი ბარიერი. ჯავახეთის სომხები არ ფლობენ საქართველოს სახელმწიფო ენას.
ხო, მიზეზები, ანუ ენის მიზეზები მოდის საბჭოთა კავშირის დროიდან, საბჭოთა კავშირის დროს ენა იყო რუსულენოვანი და ყველა ფლობდა ასე ვთქვათ რუსულ ენას. 90-იანის პერიოდის შემდეგ, როდესაც ჩვენ მივიღეთ დამოკიდებულება, სახელმწიფო ენა გახდა ქართული ენა. იყო ბევრი კრიზისი, ეკონომიკური, სოციალ-ეკონომიკური კრიზისი და ასე შემდეგ. ამიტომ ხალხი ასე ვთქვათ ჩაკეტილი იყო და ჩამორჩენილი იყო სხვა საზოგადოებრივი პროცესებისგან და ჯავახეთის სომეხ მოსახლეობა ვერ მიიღო სათანადო ასე ვთქვათ სასკოლო დაწესებულებაში, ანუ ენასთან დაკავშირების შესაბამისი განათლებას. და ამიტომ ენა დღემდე დარჩა პრობლემა. Мы все вот эти, которые здесь видели людей, все родились здесь. Их предки, деды, прадеды, там все. Они родились здесь, еще при Советском Союзе. И живем до сих пор. Когда вот после развала Советского Союза, вот получился такой момент, что границу закрыли и не могли. Вот здесь работы не хватает и работать негде. Жить-то всем хочется. И мы вот придумали такой вариант через третью страну получать паспорта и выехать за границу, чтобы работать. Сейчас вот это можно будет как бы вот наша просьба, чтобы мы восстановили, чтобы двойное гражданство, если есть такой закон, приняли наши, пускай, ну, вроде бы дадут. Или даже, если даже не всем, вот, ну, хотя бы вот после 40 лет, там, 50 лет, уже люди все равно, они научиться не могут, грузинскому научиться, хотя бы им уступку делать, чтобы принимать себе в государство, ради бога. Мы же отсюда родились, здесь жили, здесь учились, здесь выросли, здесь работали, а теперь уже за 60 уже я не гражданин, это некрасиво, вот поэтому хочется, чтобы быть гражданином полноценным нашего государства.